საღამოშიდობის ნუცა ჩვენ დღის განმავლობაში ქონდა საშუალება გავსაუბრებოდი წამყვანი ქართული ბანკების ხელმძღვანელებს მათი განცხადებით 2011 წლის ოქტომბერში შეტანილი ცვლილება რომელიც საგადასახადო კოდექსში შევიდა იყო დარტყმა არა მარტო ქართულ ბანკზე არამედ ზოგადად საბანკო სექტორზე ვიდრე შემოგთავაზებდა წამყვანი ქართული ბანკების ხელმძღვანელების კომენტარებს მანამდე გთავაზობთ 12 ბანკის ერთობლივ განცხადებას მიგვაჩნია რომ 2011 წლის ოქტომბერში მიღებული საკანონმდებლო ცვლილების შედეგად მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა კონკრეტულად ერთ კომერციულ ბანკს ბანკ ქართულ საკანონმდებლო ცვლილებამ საფრთხე შეუქმნა როგორც ფინანსურ სექტორს ისე მთლიანად ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურობას. სურს განვაცხადოთ რომ დაუშვებლად მიგვაჩნია ნებისმიერი ქმედება სახელმწიფოს მხრიდან რომელიც მიზნად ისახავს კომერციული სტრუქტურისადმი ზიანის მიყენებას მაშინ როდესაც სწორედ სახელმწიფო უნდა იყოს კერძო სექტორის ხელშეუხებლობისა და განვითარების მთავარი გარანტი. ნათქვამია საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების ერთობლივ განცხადებაში ჩვენ შეგვიძლია ხა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ TBC ბანკისა და ბანკი რესპუბლიკას ხელმძღვანელების კომენტარები. Როდესაც ეს იყო ფაქტიურად პოლიტიკური გადაწყვეტილება. ჩვენ როგორც ინსტიტუტი ამ შემთხვევაში ჩვენს დონეზე ყველა უცხოელ პარტნიორთან ვაყენებდით ამ საკითხს და უამრავჯერ ქონია შეხვედრები და ამ კონკრეტული საკითხის განხილვა. უბრალოდ ჩვენ როგორც ინსტიტუტი ამას ასე ვთქვათ მასიურად საზოგადოებაში საზოგადოებად ვერ გამოთქვით, იმდენად რამდენადაც ჩვენ ვართ კომერციული ბანკი, ჩვენს უკან დგას 2 მილიარდ 500 მილიონის დეპოზიტები და რა თქმა უნდა შეიძლება ამას დაიყენებინა კითხვის ქვეშ. ჩვენ ვადასტურებთ, რომ ეს ფაქტი ნამდვილად მიმართული იყო ერთი კომერციული ბანკის საწინააღმდეგოდ და სამწუხაროდ ამან როგორც მოსალოდნელიც იყო დაარტყა მხოლოდ არა იმ ბანკს, არამედ მთელ ეკონომიკას. დაარტყა ქვეყნის კომერციულ რისკს. არაპირდაპირად კლასიკურად შეიძლება არ მოქმედია, მაგრამ არაპირდაპირად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ სუვერენულ ქვეყნის სუვერენულ რეიტინგსაც შეეხო. ამდენად ყოველდღიური მიუღებელი ფაქტი იყო. ჩვენ დღეს ასევე ვესაუბრეთ საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს ირაკლი გილაურს, რომლის განცხადებითაც საბანკო სექტორის ერთობლივი განცხადება კავშირში არის შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებასთან, რომელიც ქართულ ბანკს ეხებოდა. ჩვენ შეგვიძლია მისი კომენტარი მოვისმინოთ. ჰქონდა კანონი, ხო, ეს კანონი არ მოგწონდა, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ ამ კანონზე მუშაობდით, რომ შეცვლილიყო ეს კანონი, მაგრამ სამწუხაროდ ფაქტი რჩება ფაქტად, რომ ერთი ბანკი დაზარალდა მნიშვნელოვნად ამ კანონის შედეგად და ზეწოლა იყო ქართულ ბანკზე. ეს მაშინ რატო არ გააპროტესტებთ? ჩვენ მუშაობდით თავრობასთან, მაშინ თავრობასთან, რომ შეცვლილიყო. დღეს გაკეთდა იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს შედეგები, წინასწარი შედეგები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოკვლევისა და შესაბამისად გავაკეთეთ ბანკებმა ერთობლივი განცხადება დღეს. როგორც უკვე გითხარით, განცხადებას 12 ქართული ბანკის ხელმძღვანელი აწერს. ხელს ეს ბანკები არის საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, პროკრედიტ ბანკი, ლიბერტი ბანკი, ბანკი რესპუბლიკა, VTB ბანკი ჯორჯია, კონსტანტან ბანკი, პრივატ ბანკი, ბაზის ბანკი, ბანკი კონსტანტა, ინვესტ ბანკი და კავკასიის განვითარების ბანკი. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ.